რომლის მიხედვითაც ჩვენი პენსი ჩვენი მოქალაქეებისთვის კვლავ ძიმე ტვირთად რჩება მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობა. სწორედ ამ ტვირთის მოსახსნელად და პრიორიტეტის სწორედ განსაზღვრისთვის თავრობა შემოვიდა ინიციატივით, რომ ქრონიკულ მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობა გაგვეზარდა ჩვენი მოქალაქეებისთვის და იმ პირებისთვის, ვისაც ეს ყველაზე ძალიან ესაჭიროება, გამხდარიყო ეს პრეპარატები მინიმალური ღირებულების. კერძოდ კი სოციალურად დაუცველ პირებს, ჩვენს შშმ პირებს, შშმ ბავშვებს უკვე ერთი თვეა ეს პრეპარატები მიეწოდებათ სიმბოლური ფასად, ერთ ლარად. ყოველივე ამის მოთავე და ინიციატორი არის ჩვენი პრემიერ-მინისტრი ბატონი მამუკა ბახტაძე. მოგესალმებით, ხალბატონებო და ბატონებო, მივესალმები პარლამენტის თავმჯდომარეს, მივესალმები პარლამენტის საკრებულოს და მთავრობის წევრებს, მივესალმები პატვიცემულ საზოგადოებას. ხალბატონებო და ბატონებო, ჩვენ ვაშენებთ სოციალურად პასუხისგებელ სახელმწიფოს. მე მაქვს ძალიან ბევრი შეხვედრა ჩვენს მოქალაქეებთან და სამუშაო ადგილებთან ერთად. ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული პრობლემა, რომელიც დგას ჩვენი ხალხის წინაშე, ეს არის ხელმისაწვდომობა ჯანდაცვის სერვისებზე და აქ მინდა მე ცალკე გამოვყო ხელმისაწვდომი ფასები წამლებზე. ეს არის ძალიან მტკივნეული პრობლემა, რომელიც დაგროვდა ჩვენ საზოგადოებაში და ჩვენ პრინციპული ნაბიჯები უნდა გადავდგავთ იმისთვის, რომ შევუმსუბუქოთ ჩვენს მოსახლეობას ამ პრობლემებთან გამკლავება. და დღეს არის მართლაც განსაკუთრებული დღე ამ თვალსაზრისით. მოგეხსენებათ, რომ ეს იყო პრიორიტეტული დავალება, რომელიც მე მივეცი ჯანდაცვისა და ფინანსთა სამინისტროებს და დღეს ჩვენ გვაქვს უკვე კონკრეტული შედეგი, რომლის მიხედვითაც ჩვენი პენსიონერები და სხვადასხვა ჯგუფები შეძლებენ სიმბოლურად ერთ ლარად შეისყიდონ მათთვის აუცილებელი მედიკამენტები. ჩვენი პროგრამა მოიცავს ყველაზე უფრო გავრცელებულ ქრონიკულ დაავადებებს, როგორიც არის გულსის დაღვრა, ფარისებრი ჯირკვლის, ფილტვის, დიაბეტის, ეპილეფსიისა და პარკინსონის დაავადებები. ჩვენ უკვე 2 წელია, რაც ავამოქმედეთ ქრონიკული დაავადებების ეს პროგრამა და დაახლოებით 60,000-ზე მეტმა მოქალაქემ ისარგებლა უკვე ამ პროგრამით, მაგრამ ბუნებრივია, ეს არ იყო საკმარისი. აქედან გამომდინარე იქნა სწორედ მიღებული გადაწყვეტილება, რომ აღარ მოხდება დიფერენცირება და სოციალურ დაუცველ პირებთან ერთად ჩვენი პენსიონერები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ჩვენი მოქალაქეები და სხვა ჯგუფები შეძლებენ ისარგებლონ ამ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამით. აქვე სურს ყველას შეგპირდეთ, რომ აღნიშნული პროგრამა გაგრძელდება და ესიაც გაფართოვდება. ეს არის პრიორიტეტული დავალება, რომელიც არის მიცემული ჯანდაცვის სამინისტროს მისამართით. მე აქვე მინდა გითხრათ, რომ უკვე დღეიდან საქართველოს მთელი მასშტაბით არის ამოქმედებული აღნიშნული პროგრამა და ჩვენ მოქალაქეებს შეუძლიათ ქვეყნის მასშტაბით 18 აფთიაქში შეიძინონ ერთ ლარად აღნიშნული პრეპარატები. ეს არის უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი იმისთვის, რომ ჩვენ დავიწყოთ სისტემური მოგვარება იმ პრობლემების, რომლებიც არის ჩვენ საზოგადოებაში, რომელიც არის ჩვენს ეკონომიკაში. მე პირადად ამ პროგრამას განვიხილავ სიღარიბესთან ბრძოლის ერთ-ერთ ნაბიჯადაც, ვინაიდან ბოლო კვლევების თანახმად ჩვენი მოქალაქეების შემოსავლის დიდი ნაწილი სამწუხაროდ ჯერ კიდევ ისევ მიდის მედიკამენტებისა და წამლების შეძენაში. ეს ასე არ გაგრძელდება ჩვენ ამ პროგრამით და იმ სხვა ნაბიჯებით, რომელიც უახლოეს მომავალში გადაიდგმება. მოგცემ საშუალებას თამამად განვაცხადოთ, რომ ჩვენი პენსიონერებისთვის, ჩვენი სხვა მოქალაქეებისთვის მედიკამენტების შეძენის ხარჯი ფაქტურად იქნება მინიმალური და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც ჩართული იყო აღნიშნული ინიციატივის რეალიზაციაში და ასეთ
მოკლე ვადებში ჩვენ შევძელით ამ პროგრამის რეალიზაცია და გაშვება. Კიდევ ერთხელ მსურს გავიმეორო, რომ ეს არის მხოლოდ პირველი ნაბიჯები და აღნიშნული მედიკამენტების სია აუცილებლად გაფართოვდება. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ქალბატონო მინისტრო, ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით. ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, ხარისხიანი სამედიცინო მომსახურება, მათ შორის ხელმისაწვდომობა, ფინანსური ხელმისაწვდომობა მედიკამენტებზე არის სწორი პრიორიტეტი. პარლამენტი მხარს უჭერს და მიესალმება მთავრობის ამ გადაწყვეტილებას. ასევე უნდა გითხრათ, რომ საქართველოს პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტი იქნება აქტიურად ჩართული ამ პროგრამის მონიტორინგში, რათა მისი ადმინისტრირება, ელექტრონული რეცეპტების გამოყენება მომავალში და ის მექანიზმები, რომელიც შეუფერხებლად უნდა უზრუნველყოფდეს მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფას, ვინაიდან ეს არის სწორედ პროგრამის იდეა და მისი მნიშვნელობა, განხორციელდეს ზუსტად ისე, როგორც ეს იყო თავიდანვე ჩაფიქრებული და როგორი დავალებაც იყო მთავრობის მეთაურის ხრიდან შემუშავებული. ჩვენ ვიქნებით ძალიან ახლო კონტაქტში საზოგადოებასთან, ვინც არის მომხმარებელი ამ პროგრამის და ბუნებრივია ერთ-ერთი პირველი, ვინც პროგრამის მუშაობას შეაფასებს და განიხილავს, სწორედ იქნება პარლამენტი და მისი შესაბამისი კომიტეტი. ბუნებრივია ადამიანის უფლებები და ის ბაზისური საჭიროებები, რომელიც ყველა საზოგადოებაში აქვთ მოქალაქეებს, ეს არის ჯანდაცვა, ეს არის საცხოვრისი ადეკვატური, ეს არის უსაფრთხოება, არის ჩვენი ხელისუფლების და ჩვენი გუნდის მთავარი პრიორიტეტი და ეს ასეც იქნება მომავალში. პირველი რეფორმა და პირველი ინიციატივა არ არის, რომელიც აჩვენებს ნათლად, რომ ქართული ოცნება, ჩვენი ხელისუფლება საზოგადოებასთან ერთად, თქვენთან ერთად დგამს ქმედით ნაბიჯებს, რომ ადამიანის სიცოცხლე და უსაფრთხოება, მისი ჯანმრთელობა იყოს დაცული. ამის მაგალითი არის საყოველთაო ჯანდაცვა, ამის მაგალითი არის პენიტენციური სისტემის რეფორმა, ამის მაგალითი არის ცეჰეპატიტის პროგრამა, ამის მაგალითი არის საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების ინიციატივა. ეს და სხვა მაგალითები ნათლად აჩვენებს, რომ ადამიანი, როგორც ღირებულება, ადამიანის უსაფრთხოება და მისი კეთილდღეობა რჩება და არის ჩვენი ხელისუფლების, ჩვენი სახელმწიფოს აზროვნების მთავარი ცენტრი. თქვენთან ერთად ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ შევინარჩუნოთ ეს ღირებულება მომავალშიც. ჩვენ გვაქვს პოზიტიური დღის წესრიგი, გვექნება ძალიან საინტერესო პროგრამა 2020 წლის არჩევნებისთვის და მერწმუნეთ, რომ საქართველო გააგრძელებს განვითარებას იმ მიმართულებით, სადაც არის ევროპა, სადაც არის ევროპული ღირებულებები და სადაც ადამიანების საჭიროებები, ჯანდაცვასთან მიმართებაში, განათლებასთან მიმართებაში, საცხოვრისთან მიმართებაში, ეკონომიკურ პროცესში მონაწილეობასთან მიმართებაში არის გარანტირებული და უზრუნველყოფილი. ჩვენ ამაში დაგვჭირდება თქვენი მხარდაჭერა, მადლობას გიხდით აქამდე თქვენი მხარდაჭერისთვის და ერთად ავაშენოთ უკეთესი მომავალი და ერთად შევქნათ მომენტი, როდესაც ჩვენი სახელმწიფო განვითარების კიდე უფრო მაღალ ეტაპზე გადავა. დიდი მადლობა მინისტრს, სამინისტროს მთელს გუნდს, სამედიცინო დარგის პროფესიონალებს. სწორედ თქვენი ჩართულობით გახდა ეს შესაძლებელი, რომ არა ექთნების და ექიმების მიერ მოტანილი ინფორმაცია, რომ არა თქვენს მიერ მოწოდებული სიგნალები, თუ რა სჭირდებათ პაციენტებს, თუ რა რჩება პრობლემად მას შემდეგ, რაც სახელმწიფომ დააფინანსა სოლიდურად ქირურგიული ჩარევები, დააფინანსა დიაგნოსტიკა, დააფინანსა თერაპიული სერვისები. სხვანაირად ეს პროგრამა ვერ მომზადდებოდა. სწორედ თქვენ ხართ ის ხალხი, ვინც პაციენტების ხმა მთავრობასთან მოიტანეთ და თქვენ იქნებით მჯერა ის ადამიანები, ვინც ასევე მთავრობის პასუხს საზოგადოებასთან მიიტანთ. დიდი მადლობა, წარმატებას ვუსურვებ ამ ინიციატივას.